დღეს ჩვენი ახალციხის ახალგაზრდების მიერ დაიგეგმა საქველმოქმედო აქცია მოხმარებით უკრაინას ჰუმანიტარული ნივთებით და გელოდებით ახალციხის სამხატვრო სკოლაში. ახალციხელმა ახალგაზრდებმა გამოხატეს სურვილი, რომ დაეხმარნონ უკრაინელ ხალხს, რითიც შეძლებენ ჰუმანიტარულ ტვირთს გულისხმობ და რა თქმა უნდა ჩვენი სკოლა, სამხატვრო სკოლა უერთდება მათ თხოვნას და გარდა იმისა, რომ შენობას დავუთმობთ, მათ ჩვენც აგვიმაღლეს მოტივაცია იმისათვის, რომ ჩვენც ჩავერთოთ ამ აქციაში და სამხატვრო სკოლაც პედაგოგებთან ერთად ჩვენი მოსწავლეებით შეუერთდება აი ამ კარგ საქმეს და პატარა წვლილს შევიტანთ უკრაინელ ხალხის დასახმარებლად.